Mogesalma bici, când ucurăți cadă tema ta, ui supa siuce, sopu ahalgat stanerta. Tremandeli gada cemis tu, Maria Guris, dilas, mtavarim, trutneli, ucea sosia șuli. Mogesalma bici, matluba schihti, timisti, sunt presakim, hope bici. Didi matluba, de o etc. mocoviștis, oltus, didi si amunevit, tahtevit, acmosla, si kiangam din jarjo, telecompania Dia, Guris, dilas, maximal rot, gorci, utgazda, maximal rot, tehmareba, informații smic o deveși, turahteba, Guris, dilas. La situația de la Andromareuva, da, mi-a goris de la Sahelit, mi-a dat o bază, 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 Unecleuba mi-a o campionat aligis sa calificatio etapze. Molodini i odi desi kidanga undineru es mohta piruelat. Kenche is shedegeps didimot fine vitelo de vot tikidanga undineru gairko da tu romeli gundi shekhu de vot da chuenda randinat realuri knevo da chueni shendege etapze gasul shansi. Odesat gadat da gairko a kenche is shedegat o chuen partizan talino kola tamashi. Nu, radcma unda upro uketes metokeps visurebis chven satsamashot tumtsaga is ro goris dila pirlat iqo chempionta ligaze molodini iqo zalyan didi shinagani survilze iqo zalyan didi da ratomgats qolas imis gantsda khonda ro goris dila sautsilebot unda gaiare es bari tumtsaga ra cheiqeba titon partizans radcma unda zalyan Zdieri gundi iqo, rogorc finansurat, aseve istoriulat, ez gundi orger chempionata ligis jufur etapze da utamashia namqopi, samjer UEFA-s liga aqs natamashebi, tslebis ganmolobashi serbetis chempioni 25 jer aris ganmxtari da akedan gamomdinare udesi traditsia am klubs da chven sakmaot zlier metokesa moguciat amashi. Am de la drogul meu, mi-a dat gundi partizanta ca să mărt o raundi în matce. La ce e ceva, mi-a dat de bisacit, goris de la muza de bădaic, o samtuhar tot nou da guianevit, e kinangam un dinar ero. Bine, suri sacit, trebuie cu gasarcovi de gada sa scoti. Muza de bădaic, cat ca la gurși, ori cu rizgam, mă lubași, o pe vodit, șecare baze. Să spun, niște turiști, ei au avut orgere de vară și șepze, au avut și de mohda, ei se rom, domnul Gzorot, crezut turkeci, ca la cafion și s-a dat zgudma gagzela, ce creba. Tu s-a mai dat de mine, au avut și noro, ce în dagheg milconda, ce creba ungreci, ungretis ne-a crebis bazaze, s-a dat samțul harot, problema și grupa vizebze. Da, vermu herta da ce aici, da, roiz deficit din gamul dinare, sua cu rana și vizibil din gamul dinare, are strevul de țasla, a chi din gamul dinare, mă gândesc la turkeci uizomi, moslu arsegops, goriz de la gaim gzaura turkeci, se arată ca gzele șecre. La ce e heba ucă turkeci șecre baze? Sam tu chiar opacti da fixir da erti islam, ce in dagic mi diam xana gurit amashebi, strulat verui amashet, strul chava teritori am xana gurit amashi da sam tu chiar teritoriu mobuite ucrainis bundi ariseseti volini, pirueli amashi mobuite sami teritori, mi orit amashi orit erti co tertimet metri ani da inchi ne volini scarsi, am ce in da dagurta da sam tu chiar tu moti ne da bundi gavida moti ne protestis mișnet. Imitor, sajis, mokmedeba, ga, protestes, artul din ani, potertele, metrie. Esrat, cum am dat, goris, dilas, tu izdali, am dili probleme, oi, si am hana, guri, tamașe, vermo, herha, da, verce, atana. Colo, orace, herba, cu șem, gom, etap, să, ce e nerti, guri, ta, trecea, o, ca la gbel, graci, chidam, gam, din are, ro, ce e mițo, din magal, temperatura, o, bel, graci. Ce în șecreba gauiere s-a dat temperatura e o zda, ori o zda sami maximaluri gradusi, acolo Belgraci e o zda tutunet de normul gradus am de pe urtul și de adaptația, gansa cu trebuie cartul pe urtul, cartul
ფეხბურთელის ფსიქოლოგიდან გამომდინარე, მაქსიმალურად საჭირო იყო, რომ სწორედ იმ გარემოს შეგუებოდნენ და აქედან გამომდინარე იყო, რომ ჩვენ ერთი კვირით ადრე გავემგზავროთ ქალაქ ბელგრადში. Da, სწორედ იქ მოემზადეთ უკვე თამაშისთვის ერთი კვირა ჰქონდა ჩვენ სრულყოფილი. Tech. Ეროვნული ჩემპიონატის დასრულების შემდეგ გუნდი ახალი საკმაოდ ცნობილი და წარმატებული ფეხბურთელებით გაძლიერდა. პარტიზანთან ჩატარებული თამაშების შემდეგ რა შეგიძლიათ უთხრათ გულშემატკივარ ახალწევლების შესახებ, გაამართლეს თუ არა მათ თქვენი იმედები? Მართლაც ძალზედ გამოცდილი და სახელოვანი ფეხბურთელები შეემატა გორის დილას, საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები, ყოფილები და ამჟამინდელები. Რა თქმა უნდა, ძალზედ სასიამოვნოა პირადად ჩემთვის, როდესაც ესეთ ფეხბურთელებთან მიწევს მუშაობა. მთლიანობაში მე ვიტყოდი გაამართლა. აქ იყო ერთადერთი პრობლემა იმის, რომ ეს ფეხბურთელები არიან ერთითვის მოსულები გუნდში, სამწუხაროდ გუნდი არ კეთდება ერთ თვეში და არც ორ თვეში, გუნდს მინიმუმ ჭირდება ერთი წელი იმისთვის, რომ სრულფასოვანი სახე მიიღოს და ჩამოყალიბდეს. როდესაც გუნდში მოდის 10 ახალი ფეხბურთელი და აქედან 8 ფეხბურთელი ძირითადის არის, ძალზედ რთული არის, რომ მოასწრონ ერთ თვეში შეთამაშება და მიიღოს ის სრულყოფილი სახე, რასაც კარგი თამაშია. Tunca, mă mai zic, mă copilu ar am pe urte lebis, romeba smi răspundeț leoba, da, dar sunt nebuli varo, drota gamă loba și este pe urte lebi, goriz de la supro carga tiet obie, eu promit ga, că te ven goriz de la sus, vidre sa se setaps. Și să partizan sunt da, vă prundet, ai se grogure, cu ni șepa se bada, musa zreba, partizan tan marțhis mi se zepse. La ce e hevo cu ușalot, partizan tan tamese, უკვე პროფესიული კუთხით დავიწყებ ლაპარაკს საფეხბურთო ნიუანსებით და დეტალებით. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო სისწრაფეები. სამწუხაროდ ის ფაქტი, რაც მიაუნიშნე, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ და ვერ ჩავატარეთ ამხანაგური თამაშები იმ სისწრაფეებზე, რომელ სისწრაფეებზეც მოგვიწევდა ჩვენ სწორედ პარტიზანთან თამაში. Და სწორედ ეს იყო გადამწყვეტი ფაქტორი, რომ ჩვენ არ ქონდა საშუალება სრულყოფილად მომზადებული შეხვედრილიყავით ამ თამაშს. Რამ შეგიშალათ ხელი? Პრობლემა იყო სწორედ შეკრების დროს ჩვენი ამხანაგურების თამაშის ვერ გამოსვლა და არ ჩატარება, რომ გუნდი არ იყოს სრულყოფილად მომზადებული იმისთვის, რომ სწორედ პარტიზანთან გამოსულიყო და მაქსიმალურად დახარჯულიყო. ეს არც კლუბის ბრალია, არც ადგილობრივი ხელმძღვანელობის ბრალია. Ჩვენ ქონდა ხელშეკრულება კონკრეტულ ფირმასთან, რომელმაც გააკეთა ეს შეკრება, რომლის დარღვევის ან წესების მიხედვით უნდა გაეკეთებინათ ყველაფერი. სამწუხაროდ დაარღვიეს ეს კანონი. Სწორედ ამისთვის ისინი დაიჯებიან და ის თანხა, რომელიც ჩვენ უნდა გადაგვეხადა, არ გადავხდით. Თუმცა საბოლოო ჯამში გუნდისთვის ეს ძალზედ საზიანო აღმოჩნდა. Მაგრამ აქ არც ხელმძღვანელობა, არც ადგილობრივი ხელისუფლება, არც ფეხბურთელები საერთაშორისო შეერიან. Ამიტომ ძირითად მიზეზად მე მაინც ვთვლი იმას, რომ უნდა არ იყო სრულფასოვნად მომზადებული იმისთვის, რომ პარტიზანთან ეთამაშა. Ეს იყო ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი იყო ის, რომ გუნდი ვერ მოახერხებდა ვერც ერთ შემთხვევაში ერთი თვის განმავლობაში ისეთ დონეზე შეკვრას, იმ დონეზე ასვლას, რომ სწორედ პარტიზანი დაეძლია. Ხოლო რაც შეეხება უკვე უშუალოდ პარტიზანს, ძალზედ ძლიერი გუნდია, ძალზედ სწრაფი გუნდია, ძალზედ კარგი შეკრება გაიარა. Მე თვითონ ვადევნებდი თამაშებს მათი, რომელიც შეკრებაზე ჩაატარეს და ზუსტად ვიყავ იმაში დარწმუნებული, რომ ისინი საკმაოდ კარგ ფორმაში შეხვდებოდნენ ჩვენთან თამაშს. Თუმცა მინდა აღნიშნო სწორედ პირველი თამაში, სადაც ჩვენ მინიმალური ანგარიშით დავთმეთ 1-0, სადაც იყო იქ ჩვენი საშუალება იგივე 0-0-ზე გოლის გატანის, იგივე მეორე ტაიმის განმავლობაში იყო საშუალება, რომ ჩვენ გოლი გაგვეტანა და ჩვენ ჩამოსულიყავით სწორედ გამარჯვებულები. მესამე ფაქტორი, რომელზეც არ მიყვარს ლაპარაკი საერთოდ, მაგრამ იყო მნიშვნელოვანი, ეს არის საჯის ფაქტორი, რომელიც მთელი თამაშის განმავლობაში ცდილობდა ჩვენ საწინააღმდეგოდ ჯარიმების ნიშნავდა, ფეხბურთელებს აფრთხილებდა და სწორედ იცით, რომ 82 წუთზე, როდესაც ჩვენ გოლი გაგვივიდა, ჩვენი გორის დილას ფეხბურთელი გუგა ფალავანდიშვილი გააძევა სრულიად უსაფოძვლოდ
და მე ვფიქრობ, რომ ძალზე დიდი შეცდომა იყო საჯისხვიდან დაშორებული. თუმცა მე ასე ვერ გავსჯი, ვერც გავაკონტროლებთ, მე უბრალოდ ფაქტის სახით მომაქვს ეს დეტალები და ვიძახი. უკვე ხოლო რაც შეეხება გორში თამაშს, როდესაც ჩვენ თამაში ჰქონდა წაგებული 1-0, თვითონ თამაშის სურათი უნდა შეგვეცვალა, მაქსიმუმ უნდა გავუკეთებინა იმისთვის, რომ თამაში მოგვეგო. გახსნილი თამაში ვეთამაშეთ ჩვენ, მაქსიმალურად დაიხარჯენ ბიჭები, მაქსიმუმი გააკეთეს იმისთვის, რომ თავი არ დაეზოგათ. Tunța da, ისევ და ისევ ის ფაქტორი რაც მე თავში აღნიშნე, სწორედ ის სისწრაფეები, რომლისთვისაც ჩვენი გუნდი ამ ეტაპისთვის მზად არ იყო. Მე ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფეხბურთელებს რომ გაეარათ სრულყოფილი მოსამზადებელი პერიოდი, რაც საშუალებას მისცემდათ იმ სისწრაფეებზე ასრულყვე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სწორედ პარტიზანის ბარიერს ჩვენ აუცილებლად დავწერთ. Ამჯერად ვისაუბროთ გორის დილა სამომავლო გეგმებზე, რა საპირებს გორის დილა და რა მიზნებს ისახავთ ახალი სეზონიდან. Რა თქმა უნდა, გორის დილას მიზანი ამ შემადგენლობიდან გამომდინარე, ამ სიტუაციიდან გამომდინარე, თუ რა პირობებში იმყოფება გორის დილა, რა მდგომარეობა, მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ჩემპიონატში რა სიტუაცია კლუბებში, როგორი ფინანსური მდგომარეობა, როგორი ფეხბურთელები არიან. Ჩვენ ამ ხრივ ძალზე ცნავართ, როგორც ფინანსურად, ისე ფეხბურთელების კუთხით. Ამიტომ გორის დილას მიზანი აუცილებლად მომდენო სეზონში იქნება ის, რომ მოიგოს საქართველოს ჩემპიონატი და მოიგოს საქართველოს დავით ღიფიანის სახელობის თასი. Ძალიან კარგი. ახალ წვეულებს რაც შეეხება, რჩებიან თუ არა ისინი გუნდში? Რაც შეეხება ახალ წვეულებს, ჩვენ დიდი სურვილია, რომ ისინი კლუბში დარჩნენ. Ეს საკითხი მოხდება ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე. Თუ ფეხბურთელებს ექნებათ იმის სურვილი, ჩვენ კლუბში დარჩნენ და გააგრძელონ ჩვენთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ისინი აუცილებლად დარჩებიან და გააგრძელონ. Რომელ ფეხბურთელსაც არ აქვს სურვილი ჩვენთან ყოფნის, რა თქმა უნდა, ის ფეხბურთელი დაგხვდება. Თუმცა მე ვიცი ზუსტად ინფორმაცია, რომ ის ფეხბურთელები, რომლებიც იმყოფებიან ჩვენთან კლუბში, სეზონის ბოლოს ჩვენთან იქნებიან, ჩვენ გვერდში იქნებიან და მაქსიმუმს გააკეთებენ იმისთვის, რომ გორის დილა სწორედ იმ ტიტულებს მიაღწიოს, რაზეც კითხვის თავში საუბრობთ. გვაინტერესებს, როგორია ადგილობრივი ხელისუფლების პოზიცია ევროტურნირების დატოვების შემდეგ, გაგრძელდება თუ არა გუნდის მხარდაჭერა? Რაც შეეხება ადგილობრივ ხელმძღვანელობას, კონკრეტულად მე აღვნიშნავ ჩვენ მხარის გუბერნატორს ზურაბ რუსიშვილს და ჩვენი ქალაქის მერს ზურაბ ჯირკველიშვილს. ეს ადამიანები მაქსიმუმს აკეთებენ იმისთვის, რომ გორის დილა მაქსიმალურად კარგად იყოს, კარგი მომზადებული იყოს, კარგი პირობები ჰქონდეს შექმნილი. ეს ადამიანები თავიდან ბოლომდე არიან ჩართულები პროცესებში. Tu როგორ მიდის კლუბის განვითარება, რა ხდება, რა სიტუაცია, რა მდგომარეობა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მარტო გორის დილა, ეს არის ქალაქის გუნდი, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიწვის იმას, რომ ქალაქი უნდა ასახებს. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები რეალურად უყურებენ ყველანაირ სიტუაციას, ყველანაირ მდგომარეობას. მათ ნახეს იგივე ბელგრადის პარტიზანის ბაზა, აკადემია, თავის ურით მოისმინეს თუ რა ბიუჯეტი გააჩნია ბელგრადის პარტიზანს, 35 მილიონის მფლობელია წლის განმავლობაში, ხოლო გორის დილა მაქსიმუმი 2 მილიონი ლარი შემოიფარგლება. ასე რომ ძალზე დიდი განსხვავებაა და რეალურად აფასებდნენ სიტუაციას. თუმცა მათი მოლოდინიც დიდი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ჩვენთაგან დიდი სურვილი ჰქონდა ამ ეტაპის დაძლევისა, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი უფრო მეტად გვესახელებინა, უფრო მეტად წინ წამოგვეწია, უფრო მეტად გამოჩენილიყო. თუმცა ამ ეტაპზე ვერ მოხერხდა, მაგრამ ამ სიტუაციას რეალურად უყურებენ და აფასებენ და არ ყოფილა იმის ამბიცია, რომ მაინდამაინც ჩვენ ეს ეტაპი უნდა თუმცა რა თქმა უნდა სურვილი ძალიან დიდი იყო და ძალიან გულისწყვეტა იყო, როდესაც ჩვენ ევროტურნირებს დავამშვიდებით. Მაგრამ მე მინდა ამასთან დაკავშირებით ერთი ფაქტი მოვიყვანო, მაგალითად ის, რომ გორის დილა პირველად გახდა ჩემპიონი, ის, რომ მიიღო ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე გათამაშებაში მონაწილეობა, ის, რომ სწორედ პირველი ეტაპი ჩატარდა ქალაქ გორში და არა თბილისში, ეს უკვე ძალიან დიდი დამსახურება.
მეორე და უდიდესი დამსახურება ეს არის, რომ კალა გორში, როდესაც ჩატარდა თამაში 21 რიცხვში, 4200 ადამიანი დაესწრო თამაშს. Ეს ინფორმაცია იქიდან გამომდინარე, ვიცი, რომ სრულად გაიყიდა ბილეთები და ეს ფაქტიც გორის დილას სტადიონზე როდის გაიყიდა ბილეთი და როდის გაუჩნდა იმის სურვილი გულშემატკივარს, რომ სანახაობაში ფული გადაეხადა, მე პირადად არ მახსოვს და არც ჩემზე გაცილებით ასაკომათაობას და ეს უკვე ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. თუმცა მე მინდა, რომ დიდი მადლობა მოუხადო სწორედ იმ გულშემატკივარს, რომელიც მოსული იყო ჩვენთვის, რომელიც მაქსიმალურად გვერდში გვედგა, მაქსიმუმს აკეთებდნენ მთელი თამაშის განმავლობაში იმისთვის, რომ გორის დილას გვერდში ყოფილიყო, ამ ხარში ყოფილიყვნენ. ეს ყველაფერი გამოიხატა იმაში, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ბილეთების გაყიდვა დაიწყო 19 რიცხვში და 20 რიცხვში, სადაც შუადღეს, უკვე ყველა ბილეთი იყო გაყიდული და ჩვენ ზუსტად ვიცოდით, რამხელა მოლოდინის წინაშე ვიდექით, რამხელა მოლოდინი იყო გორველი გულშემატკივარისა და ეს უკვე მე ვთვლი ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ თუკი ჩვენ მოახერხებთ იმ სიმაღლეებზე ასვლას, როგორც ამ ეტაპზე თუნდაც ბელგრადის პარტიზანს ჰქონდა, როგორც ფინანსური, ისე აკადემიის მხრივ, ისე ბაზის მხრივ, ისე მიდგომის მხრივ, ზოგადად წლების განმავლობაში ეს თუ სისტემატიური სახე ექნება, ვიტყვი, აუცილებლად გორის დილას მიაღწევს ისეთ წარმატებას, რომ პირველი ეტაპის დაძლოს, მეორე ეტაპის და ჯგუფშიც მოხდეს. ასე რომ ისევ კითხვას დაუბრუნდები, მოლოდინი სურვილი დიდი იყო, თუმცა რეალურად აფასებდნენ ჩვენი მხარის გუბერნატორი და ქალაქის მერი ყველანაირ სიტუაციას, მდგომარეობას და რა თქმა უნდა გაგებით მოეკიდნენ ამ პროცესებს სიტუაციიდან გამომდინარე. ეხ, დღეს როგორი ვითარება გუნდში, არის თუ არა გორის დილა მზად ეროვნული ჩემპიონატის სრულფასოვნად ჩასატარებლად? რაც შეეხება სიტუაციას და მდგომარეობას, ყოველთვის რთული არის ხოლმე, როდესაც ესეთი ტურნირის შემდეგ გიხდება წაგება, გამოვარდნა ფსიქოლოგიური კითხვით. თუმცა მე თვითონ ჩვენი თანამშრომელი, ჩვენი ხელმძღვანელების სპორტული დირექტორი, თვითონ ადამიანი ცდილობს, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავივიწყოთ ეს თამაში. იქიდან გამომდინარე, რომ წარსულში ვერ დავაბრუნებთ, ვერ გამოვასწორებთ. ჩვენ ვიცით, რომ წინ დიდი მიზნები გვაქვს. მიზნებში ვგულისხმობ იმას, რომ გავხდეთ საქართველოს ჩემპიონები და მოვიგოთ საქართველოს თასი დავით ყიფიანის. ასე რომ ჩვენ არ გვაქვს იმის უფლება, რომ მოტივაცია დავკარგოთ, კონცენტრაცია დავკარგოთ. ყველა თითოეული ფეხბურთელი უკვე ფსიქოლოგიური კუთხით ძალზედ კარგად გამოიყურება. რაც შეეხება ფიზიკური კუთხით და ტაქტიკური კუთხით, გუნდი მაქსიმუმს აკეთებს, მუშაობს და 14 რიცხვამდე ჩვენ დრო გვაქვს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურად მომზადებულები და ფორმის პიკში შეხვდეს გორის დილას თითოეული ფეხბურთელი. ცენტროს და თქვენი აზრი ევრო ტურნირებზე ქართული კლუბების კრახის შესახებ, რა არის ამის მიზეზები და ახალი სეზონის ბოლოს შეძლებენ თუ არა კლუბები ამ შედეგების გაუმჯობესებას? ზოგადად კრახი ეს გამოიხატება იქით, რომ ეს არის სისტემური პრობლემა. სისტემურ პრობლემაში გულისხმობ იმას, რომ არა რეალურია ერთ თვეში შექმნილი გუნდით მოახერხო ისო გახვიდე და მოიგო თამაში. გუნდი უნდა იყოს რაც შეიძლება სტაბილური, უნდა იყოს ფინანსურად ძლიერი, უნდა ჰქონდეს კარგი აკადემია, უნდა ჰქონდეს კარგი ბაზა, უნდა ჰქონდეს თავი სტადიონი. ეს უნდა გრძელდებოდეს წლების განმავლობაში და სწორედ ამის შემდეგ უნდა ველოდოთ ჩვენ შედეგს და მიზნის მიღწევას. ძალზედ რთულია, კი, ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ საქართველოს ჩემპიონატისთვის, მაგრამ ევროპული ფეხბურთს, ევროპულ დონეს, ევროპულ მიმართულებებს უკვე სხვა არამ ჭირდება. სხვა არამ სწორედ არის ეს, რა დეტალებზე და ნიუანსებზეც მე დავიწყე ლაპარაკი. თუ ეს არ იქნება სტაბილური სიტუაცია, არ იქნება მიზანმიმართულად მუშაობა, ძალზედ რთულია, რომ ევროპულ დონეზე ჩვენმა გუნდებმა მაქსიმალურად კარგი შედეგი აჩვენა. თუკი რომელიმე გუნდი აჩვენებს შედეგს, ეს არის ერთეული მომენტები. იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება მოუწია იმ ფეხბურთელებს სწორედ ერთი წლის განმავლობაში, წელიწად ნახევარის განმავლობაში ერთად ყოფნა,
Da, mohta ise rom, moguc ise gundebtan shekhvedra, vins chven Donetski arian, analogiur situatsia da mdgomareoba imat khveqanebshi da imat sapeghurto samqaroshi. Tekh ite vertskhal aghnishnav rom kundi istoriashi pirlvelad gakhda sakartvelos chempioni. Aris tu ara tkveni mtavari mizani akhal sezonze aghnishnuli titulis datsva. Da, tkma unda upirvelesat Rats, ჩვენ miznat, unde tau isahot, izarist titulul izdat, ჩვენ vimisahurabit, ჩვენ kalakus, da, ჩვენ kalakus, tisuna gavak, eto tisro, ჩვენ gavhni ჩაშ ჩემპიონები, istisat, titulul madam Ilma, zalien didim adloba, gada bihada, da, kupala neret, gurčita, magra, madam Ilma, vsi, debat, se ugamar, čuvat, se insulada, pivel. Ametom. Ჩვენი მიზანი აუცილებლად უნდა იყოს დაცვა, არა მარტო ჩემი, თვითონ ჩვენი ფეხბურთელის, ჩვენი თანამშრომელის, და უნდა იყოს ღირსეული დაცვა. ღირსეული დაცვაში გულისხმობ იმას, რომ მაქსიმუმი უნდა გააკეთოს თვითონ ადამიანმა, იმისთვის, რომ სწორედ მეორეჯერ მოხდეს ისე, რომ გორიზდილა გახდეს ჩემპიონი. მაქსიმალურად, თუ კი ჩვენ დავხარჯეთ ენერგიის 100%, უნდა დავხარჯოთ ახლა 150, რომ გორიზდილა გახდეს საქართველოს ჩემპიონი. Ეხ. თორია იყო ერთად და აუცილებლად ყველაფერი გამოვა დარწმუნებული ვარ. Საინტერესო ახალ სეზონზე ვის მიიჩნევთ და რომელ კლუბს მიიჩნევთ თქვენს ყველაზე მთავარ კონკურენტად? Რა შეიძლება თვითონ კონკურენციის კუთხით საქართველოს ჩემპიონატი მე ვფიქრობ წელს უფრო მეტად დაძაბული იქნება, უფრო მეტად საინტერესო იქნება. Ikidan gamodinare ro sakartvelos chempionati gakhda 16 gundiani tsina tsels ro sadats chven chempionebi gakhvdit pirveli tseli iqo situatsia upro svanairi iqo ukve meore tsels upro metat daikhvetseba upro metat zaintereso gakhdeba gundebi upro metat mozlierdebian tekh laparaki aris pegburtis programaze romelis saghemtsmo unda ganakhortsilos da klubebs unda daekhmaros რომელი პროგრამა ძალზე წაადგება ფეხბურთს, უფრო მეტად მოაძლიერებს გუნდებს და მე ვფიქრობ, რომ ძალზე საინტერესო ჩემპიონატი გამოდის. უშუალო კონკურენტებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, აუცილებლად იქნება თბილისის დინამო, ბათუმის დინამო, სამტრედია, ეს გუნდები მაქსიმუმ ქობულეთის შუქურა მაქსიმუმს გააკეთებენ იმისთვის, რომ ჩემპიონები გახდნენ და რა თქმა უნდა, ამათთან ერთად ჩვენი გუნდი Titoli gundit, საქართველოს ჩემპიონატში არ არის ისე, რომ ერთი გუნდი მეორე გუნდზე 10 წავით მაღლა იდგეს. Ასე რომ ყველა თამაში მაქსიმალური კონცენტრაცია ყურადღება იქნება საჭირო, რომ ჩვენ მაქსიმუმს მივახცევთ. Ეხ, ეროვნული ჩემპიონატის დაწყებამდე სულ ორი კვირა დარჩენილი, აპირებს თუ არა ამხანაგური მატჩების გამართვას და თუ შეგიძლიათ გვითხრათ ვისთან და როდის? ამხანაგური შეხვედრა გამართება 31 რიცხვში. 31 აგვისტოს. 31 აგვისტოს. 31 აგვისტოს, არა, 31 ივლისს, დიახ. ხვალ, ანუ ხვალ გამართება ეს მატჩი. 6 საათზე დაიწყება თამაში გორიზდილას სტადიონზე. ამხანაგური მატჩი იქნება ბონისის სიონთან. ხოლო რაც შეეხება მომდევნო ამხანაგურ თამაშს, ეს იქნება 7 რიცხვში თბილისის ვიჯორჯი არის ესეთი გუნდი, რომელიც უმაღლეს ლიგაში გამოდიოდა და წელს უკვე პირველ ლიგაში თამაშობს, თუმცა საკმაოდ ძლიერი და ბრძოლის უნარიანი გუნდია, რომელიც გუნდის უმაღლეს ლიგაში ცდილობს გადმოსვლას. ასე რომ 7 რიცხვში სწორედ ამ გუნდთან გამართავს გორიზდილა თამაშს. ხოლო რაც შეეხება უკვე 14 რიცხვში 14 აგვისტოს უკვე იწყება ეროვნული ჩემპიონატი, პირველი თამაში გვაქვს სპორტის კოლხეთთან და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ თამაშზე ჩვენი სტადიონი გაივსება და ძალზე საინტერესო და სანახაობრივ თამაშს ხილავს გორელი გულშემატკივარ. Აუცილებლად დიდი იმედი მაქვს. გადავედეთ უკვე სამომავლო გეგმებზე. გუნდის სამომავლო გეგმები აინტერესებს თავისუფალი სივრცის მაყურებელს. Რა შეიძლება სამომავლო გეგმებს, რა თქმა უნდა, გუნდი პირველ რიგში მაქსიმალურად დიდი მობილიზებით, ყურადღებით მოეკიდება თვითონ თამაშს, იმ სიტუაციას, იმ მდგომარეობას, იმ პრობლემებს, იმ სისუსტეებს, იმ სიძლიერეებს, რაც ჩვენ წინაშე დადგება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება
ჩვენი გულშემატკივარი დავაღალოთ. Ჩვენ მაქსიმუმ უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი გორელ გულშემატკივრის გულები გავახაროთ და მიზანმიმართულები ვიყოთ თითოეულ ჩვენ გადადგმულ ნაბიჯში. Ასე რომ ჩვენი გეგმები იქნება თამაში, დასვენება, ვარჯიში და ასე შემდეგ. Ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვოთ აუცილებლად. Მიაღწევთ დასახულ მიზანს, დარწმუნებული ვარ ამაში და დარწმუნებული ალბათ ჩვენი გადაცემის დღევანდელი მაყურებელიც, თქვენი საუბრიდან გამომდინარე. Ასეთ იყო დღევანდელი გადაცემა, დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო გორის დილას მთავარი მწვრთნელი უჩა სოციაშვილი. Მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და გისურვოთ კიდევ ერთხელ წარმატებებს. ნახვამდის.